სამხრეთ ეკებერს კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის საჩხერის გორისა და ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის გუნდებმა 2016 წლის ჩემპიონატის ფინალურ ეტაპზე ითამაშეს. შეგახსენებთ, რომ ნახევარფინალური ეტაპი 15 და 16 ნოემბერს გაიმართა. კონკურსის ბედი კითხვა პასუხის ტურმა გადაწყვეტა და ჟიურის გადაწყვეტილებით გამარჯვებულად გუნდი რაში დასახელდა. ფეხბურთის საწინააღმდეგო გუნდების ჩემპიონი და საქართველოს რეგიონული ლიგის ორგანიზებით და ქალაქ თბილისის მერიის განათლების სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა საქალაქო სამსახურის ხელშეწყობით ტარდება. ძალიან მაგარი თამაში გამოვიდა, 4 ღირსეული გუნდი ვიყავით ფინალში და გამარჯვა ღირსეულმა. კითხვაპასუხმა გადაწყვიტა ყველაფერი და ულოცავ გამარჯვებულ გუნდს, მაგრამ პირობავდებ, რომ ჩვენს მერე უფრო მაგარი Old Boys-ის თაობა წამოვა და კავენური კონკურსი, ასე ქვია ამ კონკურსს, ეს იყო კითხვაპასუხის კონკურსი, რომელიც იყო ექსპრომტი და აჯობა სხვებს. ცოტათი, მაგრამ აჯობა, მაინც შესაბამისად მოიგო ცოტათი ამ გუნდმა, რომელმაც მოიგო, რაში გახდა ჩემპიონი.